გადლობა პოლიციელებს. განცი. მე უბრალოდ რაღაც პროტესტი მიშნდება, სოლიდარობა რო გამოუცხადა დღევანდელმა ხელისუფლებამ რუსეთს. რუსეთის დროშა ჩამოიხსნა და ყველა სახელმწიფოს დროშა რო ჩამოხსნეს, ვინც ღებულობდა ამ ფესტივალში მონაწილეობას. რატომ? კითხვას ვსვამ, აი რატომ? ყოფილიყო იმათი დროშები და რუსეთის დროშა არ ყოფილიყო. ჩვენ არც ერთ დროშას არ შევხედავთ გარდა რუსეთისა, დამხრობელისა და ოკუპანტისა. და რატო გამოუცხადა ხელისუფლებამ სოლიდარობა რუსეთის და რუსეთის დროშას ჩემთვის გაუგებარია და ძალიან ბევრი კითხვა. დროშის დაცვის ფაქტი იყო პროტესტის გამოყოფის ერთ-ერთი ფორმა. რომელსაც ჩვენ ყოველთვის აღვდგებით წინ და არ დაუშვებთ იმას, რომ ჩვენ ქალაქში ფიაბეს იმ ოკუპანტი ქვეყნის დროშა, რომელმაც 2008 წლის 8 აგვისტოს და 90-იან წლებში რომელთან ბრძოლაში ჩვენი თანამემამულენი და ჩვენი გმირი ბიჭები დაიხოცა და შეეწირა იმას, რომ ჩვენ ქვეყანაში არაფრიალებულიყო ოკუპანტის დროშა და ჩვენ ამ ფაქტს ყოველთვის აღვდგებით წინ.